ვაიმე როგორ მომატყუა, როგორ მომატყუა? ჯერ ქალზე მომატყუა. მერე სამსახურზე მომატყუა. მე მამა ვარ თუ ვინა ვარ რა? რატომ მომატყუა? რატომ მომატყუა? ეგეთი ხასიათი რო გაქვს და ყველაფერზე ჩხუბობ, იმიტომაც მოგატყუა. რა იყო ტაქსაობდა ხო არა ყაჩაღობდა რა? ქალო, ეტაქსავა, ვირას ეუბნებოდა, მაგრამ რატომ მომატყუა? ეგ ჩემი შვილი აღარ არის. ნეტა როდის იყო ეგ? უყურე ამას რატო? კარგი ვხუმრობ რა. შენ ცოტა წყნარად იყავი თორე არ გესროლა ძუძუ გოჩაე. მე რა შუაში ვარ ერთიება. აი შენ რა ხარ შუაში თუ ხარ? შენ რომ პატარა გაქეჩინე, ეგ შენი გოგოი გავაყოლებდი ჩემ ტახიბახოსა. შენ მოგეყვანა 15 წლით ადრე ცოლი. ბიჭო, 15 წლის უკანა მე ამას ვცნობდი საერთოდაა. მე რა სხვა მოგეყვანა რა. ციცო რა ბელუჩია მონიკა ი შემადარა რა. აჰა, აიღე მიდი წამალი დალიე გადაჰკარი რა. რა წამალი არის, რის წამალი არის? თმისცვენისაი. თმისცვენისა? გოგო წნევა მაქვს და კარგი რა, აფთიაქში ვერ წავედი კაცო, ლალის ნერვები არა მაქვს რა, დალიე მიდი. გიჟი ეს შობელ ძაღლი ესა. გა კიდე ერთი აბი. მეც მამე რა. არა, ორი მქონდა ერთი დავლიე რა. არა, ისე როგორ გაგიბედა ჰა? ვაიმე, აბა კაცო, აბა როგორ გამიბედა მაგ კეთილძაღლმა მაგარა ჰა? კარგი, ნუ გააგიჟებ რა. მე რას ვაგიჟებ, ტახი აგიჟებს კაცო. აი ეხლა გავგიჟდები რა. ვაიმე, ეხლა გავგიჟდები. კარგი რა, ისა გეხვეწები გიტარა მოუტანეთ რა, კარგი, დაუკარი რაღაცა, გეხვეწები რა. ამყევი ციცო? Tutte le manto! ალო. ალო, ბუკმეიკერთან სწორად ვრეკავ? რა? რის მეიკერთან? ტახისთან სწორად ვრეკავ? ხო, მალხაზასთან, ხო. მე გია ვარ ძმა, იმ დღეს რო ფული დამადებინე და რომ მოვიგეთ ბილეთიტო? რომელი გია, ბიჭო? ქვა? ფული რო გაჩუქე. რა ფული მაჩუქე? 5000 ლარი. 5000? აა, ხო, გიცანი, ხო, როგორ ხარ? ჩემთან ერთი სათხოვარი მაქვს ძმა კიდე რა. აი 100 ლარი მაქვს. და ძმურა დამადებინე გთხოვ რა. მითხარი აბა. აა ატლეტიკო. ა? ატლეტიკო? ატლეტიკო, ატლეტიკო. აა, ატლეტიკო, ხო. სახლში თამაშობს ეგა? კი. აა, 1-0-ს მოიგებს, 1-0-ს. აა, 1-0-ს პატარა კუში ექნება ძმა. 1-0-ს პატარა კუში ექნება, დიდ ფულს ვერ მოვიგებთ. მაშინ ბიჭო ისა 8-3 დაწერე. არა, მაგის გულისთვის ნუ გავწელავთ, ეხა იყოს ისევ 1-0 იყოს ძმა. მოიცა, არ გათიშო ისა. აა, მოდი 3-0 დაწერე, 3-0. 3-0? ვა, 3-0-ზე კაი კუში ექნება. კაი, ძმაო, ჯიგარი ხარ, შენ გაიხარე ძმა. აი, აბა, კაი, კარგად. კარგად ძმაო, შენ მოგევლე შენ. 3-0 კიდე კაი კუშია, თო. ისა შვილო რა უნდა გითხრა? კაცო რა გინდა? ანგელოზივით ბიჭია ეგ შენი მახო. ბატონო? ხო, რა იყო რა? პასუხისმგებლიანია, სოლიდური. შენ როდის მოგეწონა ერთი? ან როდი შეიცვალე აზრი? ეხლა კაცმა ამხელა პატივი მცადა რა, მე არა ვცე. ხო, და შვილი უნდა გაწირო მაგის გამო. გაგწირო რა, შახაბასთან კი არა გტოვებ შემამაწაღლო შენ. მამა. ხო. აღარ გააგრძელო. კარგი, მე გავჩერდები, მაგრამ თვითონ გაჩერდება? მე გავაჩერებ. და შენ სად იყავი დრაივი რო გაძარცვეს? დრაივი? მე ისა რა ქვია? მანქანა ჩამამივიდა, აი დადუტული იყო აი ეგეთი მრგვალი ფორმებით იმეებით და საბაჟოზე ვიყავი კახეთში. კახეთში. ის კახეთი მეთქი, კახეთში კი არა და ფოთში ვიყავი. ცხოვრებისა დავატირე ისინი. რატო უნდა მივდიოდი სხვაგან სამუშაოდ და საკარგავში რაღაცა ხო შეიძლება ჩემ კმანაში ვიყო ვმუშაობდი ისინი. ან ეს ამხელა ჩემოდანი რა ჯანდაბად მინდა სიმო მარტო ესეთი შამალი უნდა ჩამაწყო და ეს დასაწვავი ეს ორი მაიკას. რაც მინდა ამხელა ჩემოდანი. ზიზუ. ბიჭო დაფიქრდი რაც მოგაზღაბიზე. აგერ ხო არ მიდიხარ? რა უნდა აკეთო ამერიკაში? ჩაზირვას უნდა გადავარჩიე, რა უნდა გავაკეთო? რასაც გააკეთებს სხვები, იმას გავაკეთებ მეც. ნუ ახლა რაღაცას რო გააკეთებ, მაგ იქ ვიცი ხო? ან ტრაილერზე დაჯდები. ბოლო-ბოლო მშენებლობაზე იმუშავებ. შენ ბიჭო ნორმალური ხო ხარ, ბიჭო? რა მშენებლობაზე იმუშავებ, ბიჭო? ძანგრატი ვთქი, ლოგინიდან რა მშენებლობაზე იმუშავებ? მერე დეტი, სად მიდიხარ? დანგრატი თუ დგები შენც კიდეც. რომ დამაწყებიებ ახლა თავიდან რა. ბიჭო, რამ პროდუქტები არ გინდა რომ წეიღო? არა ბიჭო, რა პროდუქტები? აი ტყემარს ჩაგიდებ, რავი, 20 ლიტრიანით აქვს ჩამოტანილი იმას და ორიანში გადმოგისხა. რა მინდა, ბიჭო, ტყემალი, რა მინდა, ტყემალი არ მიხსენებს ეს მახარეთ. ფეხბურთებსაც ვეღარ უყურებთ ბიჭო ერთად. იქ ფეხბურთებს ნერვიულობს. მე რომ მივდივარ იმას რა ნერვიულობს. აი ზიზუ, გული მწყდება ბიჭო და მაგიტო რა. შენ არ მწყდება? რაფერი არ მწყდება ბიჭო გული. მაქსიმუმ ერთი კვირა ვიყო წასული საქართველოდან. მაქსიმუმ ერთი კვირა. ამას შეიძლება წევიდე მთელი ცხოვრება. ჩამოვალ იქიდან საერთოდ. კაცმა არ იცის ის. ერთი. იგი სადაა? მუშაობს. მინდა ორი ერთ მივიდეს ტვ-ში დავარ. აუ რეკავ ხო? მაინც დაფიქრდი რა. დაჯი, მიდი. გამარჯობა, გამარჯობა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. აქამშვიდობა, გამარჯობა. მომღერლები ხართ ბიჭებო? კი, მომღერლები ვართ ძმაო, მომღერლები. სამივე? კი, სამივე ჯგუფი იბერია, კიკინე ბიჭო, კიკინე, კიკინე. აა, ძალიან მაგარია. მეც მიყვარს სიმღერა, იცი როგორ მიყვარს? აი რო დავრჩები ხოლმე, მარტო ხო, სულ მღერი ვარ, სულა. აჰა. სხვათა შორისა მე ვიოლინოზე დავდიოდი სოფელში. ვა, უკრავ? არა ბიჭო, რა არის, იცი, მეორე კლასში ვიყავი, რომ დირექტორთან რაღაცა შელაპარაკება მომივიდა, გაიგე? ხო და გავიყვანე მერე სკოლის უკანა და ის ვიოლინო გადავალეწე თავზე და ხო ხვდებით რა. მაგრამ ეგ არა, სად წაგიყვანოთ, სადა? აი ეს დავტოვოთ სანზონაში, მერე ეს გავიყვანოთ საბურთალოს და მე დამტოვე ჯიქიაზე რა. ხო, არ არის პრობლემა, წავიდეთ, წავიდეთ. აი მოდი იცი რა გავაკეთეთ. აი საერთოდ არ მინდა თქვენი კაპიკი არ მინდა რა, ოღონდ ერთი კაი სიმღერა მიმღერეთ, კაი სიმღერა, ა? რა პრობლემაა და? თან ჩქარა ვიაროთ, მალე ვიაროთ, ჩვენც არ გადაგვატე ხო ესპანური თავს. აბა მიდი იმღერე და ვნახოთ აბა როგორ იმღერებ და მერე ვნახოთ, აბა ვნახოთ. კი ბატონო. ინდის ფერია სოფელი, თანდათან უფრო ბინდება. რა არის ჩვენი სიცოცხლე, ჩიტივით გაგვიფრინდება. რა არის ჩვენი სიცოცხლე, ჩიტივით გაგვიფრინდება. ჩვენს ნასახლარზე ოდესაც ბალახიები ბინდება. ატლეტიკო 3-0-ს იგებს, ამის დედა ვატირე რა. ვა. 8-3 მგონია მე ეგა. მაგრამ 3-0 მორჩება. ნუ საინტერესოა. აუ ნელა იარე შენ რა ნელა. ნელა დავდივარ ბიჭო. ნელა ბავშვი გადადის, აი მოიცა. ხედავ ბიჭო რა დაპანიკებული ხარ შენა კაცო. აა წყოლი ვარ და ვიწაბები მაინც ვერ ჯერ ვზივარ რა თავისებურად. ფრთხილად ქალი. ვა. ფრთხილად რა, ფრთხილად ნელა. ბიჭო, ფრთხილად ვარ. ვინა ხარ შენა კაცო? გადმოდი რა, მე დავჯდები რა, გეხვეწები რა, გადმოდი. ო სიკვდილი უჩინო. აი ძალიან კაია რა, ძალიან. აი ეს რო არ ჩასულიყო უფრო კაი იქნებოდა. არა ესეც მაგარია, მაგარია. რას წავიღებთ იმ ქვეყანას? კაია, ასწორებს. ნელა ბიჭო, ნელა, აი შეხედე, გამოდის, მანქანა გამოდის, ეჯახებოდი, ბიჭო. მე რას მიყურებ, წინ იყურე. კაი ყოფილა? კარგი ბიჭო, კარგი, რაღა შენ მოგიწია ბოლოში ჩამოსვლა, კაცო. არ წაიღო ტვინი. ეგ არა. წამოვეხე ერთ ჭიქა დავლიოთ, გზად ვილოცოთ ზიზუ და მერე აპა ჩემო ძამია. სულ მაგრად იყავი, წარმატებებს გისურვებ და რავი, იცი რა მაგრად მიყვარხარ ჩემი ძმა ხარ. რა დრო გვაქვს ნატარები ზიზუ? ჩემ წასვლაზე თქვენ ნაჩენას მომარჩეს. მაგრამ მე მენატრები შენ ძმობას ვიცავარ. რა არის ბიჭო, რა ხდება აქა? მიდის და ვაცილებ, ბიჭო, რა უნდა ხდებოდეს? სადა? ამერიკაში. რა ამერიკაში, ბიჭო, ეს რას მასხარაობთ, კაცო? მართლა მიდის, ბიჭო. გამოძახებაზე მიდიხარ? მივეცე მას ტყიბარი. მართლა მიდივარ, მართლა. აი რა, ეხლა არ გინდათ რა ეს ხუმრობები და რაღაცეები, კაცო. მიდი რას ასვამთ? შენ ძმა ფიცავარ, მართლა მიდივარ და თუ ძალიან წამ გამასლე მეჩქანებას. და ერთი ჭიქით გზაც დაულოცე ჩვენ რომ შენ ვინ ყოფილხარ, ბიჭო? რა გინდა, ბიჭო? შენ რა უტანელი პატარა ყოფილხარ, ბიჭო? ჯერ ცოლი გაგექცა, ეხლა ძმაკაცი გაგექცა. ვინა ხარ, ჯადო ხარ შენ, რა თუ ვინა ხარ? ალი ბიჭო და გააცილე გზა და ულოცე ამერიკაში მიდის კაცი, მე სხვა არა. ბიჭო, მოიცა თუ ამერიკაში შენ ამერიკა ის ხო არა გონია, რა ქვია, იგუეთი. იცი რანაირი ხალხი ცხოვრობს იქა? გაქცრისავენ, ბიჭო, ძმაკაცობა კი არ იციან იქა. ეხლა მე დაურეკავ მე ჩემ ძმაკაცსა იქ არის და მოგხედავს. არ მინდა რა ეს მოხედა, მივხედავ ჩემ თავს. მაცანდე. მოიცა ეხლა დაურეკო. აუ ზიზუ, ბედნიერი ფრენა ძამი. იდი. რა ვის გამომატანია რა. მოიცა ბიჭო, მოიცა. მოვალთ. ალო. ტახი ტახი როგორა ხარ ტახო მახო, ჯერ ცვალე ხმაზეო. რა იყო ბიჭო, რა შეგაწუხა მიწა-წყალო? დედა ხო არის კარგათა? მამა ხო არის რომ მივითა რაც მთავარია. რამე ხო არ გჭირდება ბიჭო, ოსად მითხარი ბევრი თუ არ მაქვს. კარგი ბიჭო, კარგი, არ გადაგეყლაპოს ენა, კაცო, ყველა კარგათა ვართ, ვა. შენ როგორა ხარ, შენა? რავი, აბა ვარ, მეც არ ამიშავს რა, რავი, როგორ უნდა ვიყო. მომისმინე, კარგად მომისმინე, ბიჭო. ჩემი ძმაკაცი მოდის ეხლა მანდეთა შენსკენა ამერიკაში. ხო და შენ არ შეგიძლია რომ დააწყებინო მუშაობა? ო, ჭიდრაღელია? არა. აბა ქვემო მალაყლელი? არა, ბიჭო, არა. აბა რა შენი ძმაკაცი არის ეგ ჩემისა ეგ ვერ გავიგე. ხო. მომისმინე შენა. ო, დავეხმარო, დავეხმარო. ჭყუბი იცის მაგანა, ჭყუბი რამე. აი დედება მოდება აი გარდი მოიცის ეგეთები? აი UFC-ში მყავს ერთი ახლობელი და დავაწყებინებდი იქა. არა ბიჭო, რა ჩხუბი, კაცო, შენ დააწყებინე მუშაობა და მაგას ისეთი ენა აქვს, ხო, ყველას მოუყომარებს. ბიჭო რა, ისე რა უნდა აქა მაგის და დავატიე, დედა აქ ნაპირები ამერიკასა რა. აგე 7 წელია მეც ვფიქრობ ხო არ წამოვიდე მეთქი. ბიჭო, ამას უკვე ბილეთები ნაყიდი აქვს და მოფრინავს, მოდის. აა, ნაყიდი აქვს უკვე ბილეთი? ო, კარგი, მაშინ რო ჩამოვა რა, მოვიდე ჩემთან რა და დავეხმარები რაღაცაში. ხო და ისა, სადა გნახოს, სადა? სადა ვნახოს, მახო და როგორც კი გამოვა JFK-ის აეროპორტიდან და პირდაპირ ნიუ-იორკში, არა? ეგრევე იკითხოს კურტუმი ჩაი და მოასწავლია ჩემთანა. JFK-ის, ა? JFK-ის აეროპორტიდან და გამოვა თუ არა ნიუ-იორკში, არა? იკითხოს კურტუმი ჩაი და მოასწავლიან ეგრევე ჩემთანა. ხო. კი არა მცალი ეხლა უნდა გავიქცევ. ათარი შენ კარგად მოტყუნულო შენა. აი და მე. კაი, კაი, მიდი ხო, დაგირეკავ მერე. წამეიღე ჩემოდანი, წამოდი ბიჭო. ვა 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 ბიჭო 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 ხედავ რამხელა ყოფილა ბიჭო. ვა თვითმფრინავები სად არიან ვერო? შიგნით არიან ბიჭო, ასაფრენ ტრასაზე სად იქნებიან? ვა მე ნაჯდომი კი არა ვარ თვითმფრინავში. არაფერი არა, მე ეგ ხო ჩავა ახლა. ზიზუ. რომ მე იხოდება და რაღაცა მერე ჩვენც წაგვიყვანს და მერე დაждდებიდან ნახავ. ნეტა გული არა მერე ვა. არა შე ჩემო, რო ჯდები ვერაფერს ვერ გრძნობ, ჩათვალე მანქანაში ხარ რა. მე თუ ვერაფერს ვერ ვგრძნობ, მარე მაგე ჩემი ტაქსით წავალ ბიჭო. ამერიკაში? ხო, რა იყო? ხო. კაროჩე გაყევი ამას შენ. ვისა? რაო ზიზუ? აა, წავედი, წავედი რა. წავალ. წადი ჰა, წადი. ე, გამოვა. მომე ბიჭო ისა. მაგრად გამიტყდა რომ ზიზუ ამერიკაში წევიდა რა. ძალიან არ მინდოდა, მაგრამ ნუ თავისი საქმის თვითონ იცის. მოკლედ წარმატებები ვუსურვოთ ზიზუს.